პრობლემა, რომელიც დამახასიათებელი არა მხოლოდ ქუთაისისთვის, მაგალითად წყალტუბოში იგივე პრობლემა დგას. იქ წყალია გრაფიკი დღის მეორე ნახევარში. Magram, ზოგადად ეს პრობლემა არის გამოწვეული იმით, რომ არ არის შესაბამისი ბიუჯეტის რესურსები და არ არის კომპეტენცია. Ამის ორივეს დეფიციტის ადგილზე გვაქვს დღეს ვხედავთ ამას ჩვენ და ჩვენი ეკონომიკის გატარების შემდეგ ჩვენ მოვიძიებთ უფრო მეტ რესურსს ბიუჯეტში და შესაბამისად იმის კომპეტენციაც გვაქვს, რომ ეს საკითხები გადავწყვიტოთ. ეს ზოგადად და რაც შეეხება კონკრეტულ პრობლემას, ამაზე პასუხს გაგცემთ ქუთაისის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ბატონი გოგი ხაზარაძე. გამარჯობა, მოგესალმებით.